საღამო მშვიდობისა დღეს 7 სექტემბერია და თქვენ უყურებთ ყოველკვირეულ საინფორმაციო გამოშვება ობიექტებს. ძლიერი გვალვის გამო ადგილობრივი ხელისუფლება წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას სპეცტექნიკის მეშვეობით სასმელი წყლით ამარაგებს. პროცესი ყველაზე რთული უბნებიდან დაიწყო. 4-5 სექტემბერს წყალმზიდით სასმელი წყალი განაწილდა ნაკიბურს, ობუჯის, სასარიოსა და სოფელ ეძერის ტერიტორიაზე. და ჩვენი ერთადერთი თხოვნა შრომობს ადამიანი წვალობს და წყლის გამო მე შემიძლია გაჩვენოთ კივის პლანტაცია უკვე გახმა ყინვამ ნაყოფი მოაშორა მაგრამ ძირი გადარჩენილი იყო ეხლა ამ გვალვამ აი თქვენ შეგიძლიათ გადაიღოთ საერთოდ ძირიანად გაახმო ასე რომ თუ რაღაცა წყლით არ მივეშველეთ ამ სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს მაშინ საერთოდ არაფერი გამოგივა და ყველაზე მინიმალური დასაბანი წყალი რო არა აქვს ბავშვების ადამიანებს და ერთ-ერთი თხოვნა დაგეხმარონ წყლით სოფელ ეძერში წყალსადენის შიდა ქსელისა და მაგისტრალის რეაბილიტაცია გრძელდება. პროექტი დაფინანსებულია რეგიონალური პროექტების ფონდის მიერ 400,000 ლარით. ახალი წყალსადენის ბილების ჩადგმა ხდება 8 კილომეტრიან მანძილზე, რის შედეგადაც 500-მდე კომბლი მიიღებს ხარისხიან სასმელ წყალს. გასულ კვირას სოფელ ეძერში სამუშაოების მიმდინარეობა დაათვალიერა და მოსახლეობა შეხვდა სოფლის მაჟორიტარი დეპუტატი, საკრებულოს წევრი ანზორ ფიფია. Ну, рад შეიძლება ამ პროექტს ეს არის მათა ჩვენი სოფლისათვის შეიძლება ეწოდოს საუკუნის პროექტი, იმიტომ რომ მე დიდი ხანია ხალხი მართლა გაწვალებული იმის გამო რომ სასმელი წყალი უკვე აღარ აგვა დღეის მდგომარეობით ჩვენ ცისტერნებით ვეზიდებით უკვე წყალს და წლების განმავლობაში იყო ადრე კომუნისტების პერიოდში გაყვანილი თვითინებით წყალგაყვანილობის მაგისტრალი რომელიც ფუნქციონირებდა 90-იან წლებში და იმის შემდეგ სოფელ წყალი არ მიეწოდება ფაქტიურად მოიშალა ძველი სისტემა ახალის გამოსვლა ვერ მოხერხდა ჩვენ როგორც იქნა 8 წლის განმავლობაში ამას ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდებოდით და უკვე გადაწყდა რომ ეს არის 420,000-იანი პროექტი სადაც ამ 11 კილომეტრიან მაგისტრალზე თითქმის 8 კილომეტრზე იცვლება და ახალი მილები იქნება ჩადებული სადღაც 1.5 ნახევარში ასე არის სახელმწიფო პროექტით გაწერილი რომ 1 ნოემბერს უნდა დამთავრდეს ეს პროექტი და მოსახლეობა ერთხელ და სამუდამოდ დამოისუნთქებს მიმდინარე წლის 3 სექტემბერს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგებელი გოგა გულურდევა ლიისთემსა და ქალაქ ჯვარს სტუმრობდა, სადაც დაათვალიერა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის პარკებში მიმდინარე და დასრულებული სამუშაოები. კერძოდ ლიის ნომერ 1, პალურის, ქალაქ ჯვარის ნომერ 1, ნომერ 4, ცხუმის საბავშვო ბაღები, რეაბილიტირებული სანიაღვრე არხილიაში, ქალაქ ჯვარში სპორტკომპლექსის გადახურვითი სამუშაოები, რომელიც დასრულების ფაზაშია. ასევე გამგებელმა ქალაქ ჯვარის ტერიტორიული ერთეულის წარმომადგენელთან ერთად დაათვალიერა ნაკასუბანში კალაპოტის გაწმენდის და გზის მოხრეშვიტი სამუშაოები. მიმდინარე წელს ლიის ტერიტორიული ერთეულისათვის სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი იქნა 85,970 ლარი, ხოლო ჯვარის ტერიტორიული ერთეულისათვის 152,281 ლარი. თანხები გადანაწილდა მოსახლეობის მოთხოვნის საფუძველზე. რემონტი გაკეთდა, დაჯდა სადღაც 18,000 ლარი იყო და ეს ყველაფერი მოხმარდა ბაღს. ეი რა გაკეთდა კონკრეტულად? წყალი მოვიყვანეთ, რა უცი შიგნით რა ბევრი რაღაცები გაკეთდა. ლამინატი დავაკეთ და ყველა ყმაყოფილია. ჩატარდა და სოფლის პროგრამა ჩატარდა რემონტი, გაგვიდიდი და სამზარეულო. შევიძინეთ მოგვიტანეს ეს ავეჯი, სამზარეულო ავეჯი თქვენ საფერხედათ, მაცივარი, თამები და გადაგვიწიხრეს ოთახი და სადაც საწყობი უნდა განთავსდეს. იქით ამხარეს. გავიკეთე და ასევე ეზო, სადაც წყალი დგებოდა და ამჟამად უკვე წყალი არ არის. მოხრეშვა გააკეთეს ყოველ. რა ვიცი, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ იმ ბრიგადით, რომელიც მუშაობდა ჩვენთან. მადლობას უხდით საკრებულოს, ასევე ჩვენს გამგეობას ბადოსტავროს. ჩვენი სკოლები აღზის ცენტრის დირექტორს და ბატონ ნატოს რომ ხელაპარაკებას გვითხოვნაი. მაგრამ ის მეტი არ არის. 150,000 ლარი იყო გამოყოფილი სოფლის პროგრამით. აქ ნაპირსამებრი სამუშაოები, კალაპოტის ღელების, კალაპოტის ამოწმენდა, ერთი წისქვილი, ეს სპორტ დარბაზის გადახურვა, სადაც ახლა ვიმყოფებით, ცხუმის ბაღის რემონტი და სამივე ბაღის რემონტი. მოხრეშვითი სამუშაოები დაგვრჩა მხოლოდ დასამთავრებელი, დანარჩენი თითქმის დამთავრებული იყო.
მუთის ბოლოს უნდა დამთავრდეს სექტემბრის ბოლომდეგვად დრო პროექტების დამთავრების. იმავე დღეს გოგა გულურდავა ჯვარის მაჟორიტარ დეპუტატთან, დარეჯან დადიანთან ერთად შეხვდა ქალაქ ჯვარის ნომერ მეორე საჯარო სკოლის ადმინისტრაციას, სადაც გააცნო სკოლაში არსებულ პრობლემებს. როგორც სკოლის დირექტორმა ხათუნეს სამუშიამ განაცხადა, ეს სკოლა საგანგაშო მდგომარეობაშია და სასწრაფოდ საჭიროებს რეაბილიტაციას. ამ დროისათვის ორ საკლასო ოთახში სასწავლო პროცესის ჩატარება შეუძლებელია ახტელის სახურავის, ნახევრად ჩამოშლილი კედლებისა და ჩამტრეული იატაკის გამო. ასევე მან გამგებელს განუმარტა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმირებულია როგორც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, ასევე წალენჯიხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი. მუნიციპალიტეტის განგებელმა სკოლის ადმინისტრაციას შეძლების დაგვარად დახმარება აღუთქვა. მე რა თქმა უნდა შაკოსაც ვთხოვე, რომ ექნება ამი, რომ მეთქე და მომავალ წელს ეს აუცილებლად ჩაჩდება, უბრალოდ იმდენი ფანჯარა და იმდენი რაღაც არისო გამოსაცული, რომ საკმაოდ დიდი თანხაში დებო. ანუ თქვენ კაპიტალურ რემონტში კაპიტალურ რემონტში უნდა ჩაისვას, მაგრამ ერთადერთი ის რაც არის ხა ჩამოდის ეს კედლები, ვერიჭერც უკვე ეს ხესისა და ეს სამრავი ძირითადად. ძირითადად იქითა ნაწილი მიჭერს ბატონო გოგა. იქ ორი საკლასო ოთახი მაქვს გაოქმებული და ბავშვები მყავს იქ პატარა ოთახებში, იმიტომ რომ წყალი ჩამოდის და დაბლას ჩა. რა ეშვება, დროებით არ ეშვება. დროებით მითხა ის მონაკვეთი მაგას კასულპირას ობუჯის თემში იმყოფებოდნენ გამგეობის, ინფრასტრუქტურის, ურბანიზაციისა და მშენებლობის სამსახურის, ურბანიზაციისა და ინფრასტრუქტურის განვითარების განყოფილების უფროსი გია შელია და ამავე სამსახურის მთავარი სპეციალისტი ელგუჯა ძაძამია, რომლებმაც დაათვალიერეს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რეაბილიტირებული საბავშვო ბაღები, ასევე ახლა დაშენებული წისქვილის სამესხიო უბანში. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ობუჯის ტერიტორიული ერთეულისათვის გამოყოფილია 36.979 ლარი. მოსახლეობის აზრის გათვალისწინებით თანხები გადანაწილდა სხვადასხვა სახის სამუშაოების შესასრულებლად. წელს ობუჯის თემში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რეაბილიტაცია გაუკეთდა უბნების მიხედვით შიდა გზებსა და სანიაღვრე არხებს, საბავშვო ბაღებს, სამესხიოსა და ჯაღირაში აშენდა ახალი წისქვილები. ასევე მოსახლეობის ინიციატივით შეძენილ იქნა წყალსადენის მილები. ობუჯის ნომერი პირველი ბაღი სოფლის პროგრამით წელს ჩვენ იმას ბაღზე გამოიყო 10500 ლარი და ამით გარემონტდა. საკმარისი არ აღმოჩნდა, უნდა გაერემონტებინათ ორი ოთახი, რომ ჯგუფი გაგვეყო ბავშვები ჯგუფებად და ორი ოთახი ჭირდებოდა, მაგრამ თანხა აღარ გვეყო და მარტო ერთი ოთახი გარემონტდა თავისი საპირფარშოთი და წყალი ბონკანით და დანარჩენი რაღაც დარჩა ის. წელს მე მგონი საკმარისი არ არის, მაგრამ უნდა გავიჭიროთ როგორმე, თორემ ესე საკმარისი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ერთი ოთახი ჩვენ საძინებლად გჭირდებოდა და მეორე ალბათ სათამაშოდ და სამეცადინოდ, მაგრამ ვერ მოხერხდა ეს და რა ვიცი რა ვქნა, ხლა ერთი 42 ასაზდელი უკვე მყავს და კიდე არის მოსასულელი ბავშვები. გასულყვირას ქალაქ წალენჯიხის ნომერ პირველ და ლიის თემის საჯარო სკოლებში სასკოლო მზაობის ცენტრები გაიხსნა. საპილოტო პროგრამა გულისხმობს 5 წლის ასაკის ბავშვების სასკოლო მომზადებას. ქალაქ წალენჯიხის ნომერ პირველი საჯარო სკოლის საპილოტო კლასში 20-მდე ბავშვი დარეგისტრირდა, ხოლო ლიის თემში 15. ამ პროექტის მიზანს წარმოადგენს სასკოლო მზაობის ამაღლება 5 წლის ასაკის ბავშვებში. საქართველოს მასშტაბით 16 სასკოლო მზაობის ცენტრია გახსნილი და იგეგმება 200-მდე ბავშვის მომზადება. თითოეულ ცენტრს სპეციალური ინვენტარი, სათამაშოები და წიგნები გადაეცა. ბავშვებთან სპეციალურად შერჩეული პედაგოგები იმუშავებენ, რომლებსაც პირველ ეტაპზე ჩაუტარდათ ტრენინგები და გადამზადების პროგრამაში მიიღეს მონაწილეობა. სასკოლო მზაობის ცენტრები იმუშავებს კვირაში 5 დღე, დღეში 4-5 საათის განმავლობაში. 5 წლის ასაკის ბავშვები პროექტის მიხედვით წინა სასკოლო პერიოდს გაივლიან დეკემბრის ბოლომდე. საქართველოში ამ პროექტს ახორციელებს პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო, პოლონური საგანმანათლებლო ორგანიზაცია ედუკატორი. პროექტის პარტნიორია საქართველოში საერთაშორისო ასოციაცია კივიტას გეორგიკა, ხოლო პროექტი თანადაფინანსებულია პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პროგრამის თანამშრომლობა განვითარებისათვის ფარგლებში. საპილოტო პროექტის წარმატებით განხორციელების შემდეგ კვლავ გაიზრდება საქართველოს მასშტაბით სკოლო მზაობის ცენტრების დაფუძნება. სკოლაში დღეს გაიხსნა სკოლამდელი მზაობის ცენტრი, ეს გახლავთ პოლონელების პროექტი. მე პირადად ვიყავი ბადარძელოში, სადაც გამი
მიდიარე ტრენინგი. ჩვენ სწავლება იწარმოებს შემდეგნაირად. აქ იქნება თემატური სწავლება. ჩვენ არ ვიქნებით ორიენტირებული ღონისძიებების კეთებაზე, რადგანაც ყოველ დღე ჩვენთან თითქმის ღონისძიება კეთდება. ეს არის დამოკიდებული ჩვენს პროგრამაზე. დაუშვათ თუ დღეს მე მაქვს თემად შემოდგომა, აი ბავშვები რომ შემოვლენ ოთახში, ჩატარდება მისალმება, შემდეგ ჯგუფური აქტივობის დროს მე მათ გავაცნობ თემას, გავნაწილდებით ცენტრებში, ჩვენი ოთახი ხედავთ რომ ცენტრებად არის დაყოფილი, აქ გვაქვს წიგნიერების ცენტრი, სამაგიდო ცენტრი, დრამატული ცენტრი, კულინარია, სახვითი ხელოვნების აღმოჩენების და ასე შემდეგ, სულ 10 ცენტრზე მუშაობთ. აი, თემისგან გამომდინარე ვიმუშავებთ ყოველდღიურად აბსოლუტურად ყველა ცენტრში. ცენტრში შესვლა არ იქნება ქაოსი. ცენტრში შესვლა იქნება ბილეთების მიხედვით, რომელიც მე დღეს არ ამარდა ყველას გულისხმობთ, თანდათან მოწესრიგდებით. მექნება ბილეთები, დაუშვათ თუ ბავშვს უნდა დრამატულ ცენტრში შესვლა, ამოიღებს ის ჯიბაკიდან ბილეთს და შედის დრამატულ წრეში. მეორეს თუ წიგნიერების ცენტრში შედის ის წიგნიერების ცენტრში. ჩვენ წიგნები აბსოლუტურად აგერ ხედავთ რომ გვაქვს შესვლით, აი აბსოლუტურად ყველაფერი გვაქვს სათამაშო. ესე რომ ბავშვებს არ უნდა მოსწრიდეთ, არ უნდა მოგეზრდეთ, უნდა იყვნენ ხალისიანად, კომფორტულად და დღის ბოლომდე ვიხალისებთ. 5 სექტემბერს ქალაქ წალენჯიხაში გამართა კვარაცხელიების გვარის წარმომადგენლების შეკრება, რის შედეგადაც შეიქმნა კვარაცხელიების მუდმივი მოქმედი საგვარეულო კავშირი, რომლის თავმჯდომარედ ერთხმად არჩეული იქნა გონერ კვარაცხელია. ასევე გვარის შეკრებაზე აირჩინეს საგვარეულო კავშირის გამგეობის თავმჯდომარეები ქალაქ წალენჯიხაში, ჩკალში, მიქავასა და ნაგიბუში. ქალაქ წალენჯიხაში საგვარეულო კავშირის გამგეობის თავმჯდომარედ დასახელდა ასმად კვარაცხელია. საგვარეულო კავშირის ძირითადი მიზანია კვარაცხელიების საგვარეულოსა და მასთან ნათესაურ კავშირში მყოფთა ძალისხმევის ინტეგრაცია, ეკონომიკური საყოფაცხოვრებო და სხვა პრობლემების შესწავლა. ამ პრობლემების აღმოფხვრის მიზნით ერთჯერადი და გრძელვადიანი პროგრამების შემუშავება და რეალიზაცია, დახმარების გაწევა გვარის სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის. გვარის შეკრებას ხელმძღვანელობდა კვარაცხელიების საგვარეულო კავშირის პრეზიდენტი, უხუცესი პიროვნება, კვარაცხელიების საგვარეულო წიგნის „გვარი და გვარიშულობის“ ავტორი გრამიდონ კვარაცხელია. მისი განმარტებით, საგვარეულო კავშირმა რომ ეფექტურად იმუშაოს, აუცილებელია გვარის თითოეულმა წევრმა გამოიჩინოს გულისხმიერება, აქტიურად ჩაერთოს საზოგადოებრივ საქმიანობაში და გვერდით დაუდგეს ამ კეთილ და ღვთისმიერ საქმეს. შეხვედრის დასასრულს გრამიდონ კვარაცხელიამ გვარის წარმომადგენლებს თანადგომის, დახმარების და სხვა კეთილი საქმეების კეთებისკენ მოუწოდა. მინდა რომ ვიყო ჩვენ აქტიურნი, რომ საქმეები მართოთ რაღაცა გვარის საზარეულო საქმეებში. ესე გადავაქციოთ გვარი თავისთავად აქტიურ საზოგადოებრივ ძალად. პოლიტიკური არა, საზოგადოებრივი ძალა. პოლიტიკური. მე იმას არ გეტყვით, რომ მაგალითად წიგში ვამბობთ, რომ საგვარეულო კავშირს, რესპუბლიკურ საგვარეულო კავშირს ჰქონდეს უფლება თავის კანდიდატი, დეპუტატების კანდიდატი წარადგინოს პარლამენტში. ამაზე უკეთეს ვერაფერს ვერაფერს ვერ გააკეთებს. დღეს ძალიან ლამაზი დღე გვაქვს კვარაცხელიებს წალენჯიხაში. ჩაბობძანდა ჩვენი გვარის ღირსეული წარმომადგენელი გრამიდონ კვარაცხელია ახალი იდეებითა და მიზნებით. მას გადაწყვეტილი აქვს რომ რაიონში შეიქმნას მოქმედი საგვარეულო კავშირი და პარალელურად სოფლებში შეიქმნება კავშირები, რომლებიც გააკეთებენ უამრავ მნიშვნელოვან საქმეს. ამ იდეას ვეხმაურებით ჩვენ კვარაცხელიები, მხარში ამოუდგებით ბატონ გრამიდონ კვარაცხელიას და ვიღონებთ იმისთვის, რომ ერთად იყოს გვარი ერთმუშტად შეკრული და გააკეთოს ჯერ გვარისთვის და მერე ქვეყნისთვის ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი და აქტუალური საქმეები. უხუცესი ადამიანი ბატონი გრამიდონ კვარაცხელია, რომელიც არის
ინიციატორი კვარაცხელიების გვარის კავშირის დაფუძნების საგვარეულო კავშირის დაფუძნების ერთ-ერთი დამფუძნებელი არის ჩამოგზავნდა და მისი ინიციატივით ჩატარდა კვარაცხელიების გვარის წარმომადგენელთა კრება. დღეს ეს რიგი იყო წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საგვარეულო კავშირის დაფუძნება და საგვარეულო კავშირის გამგეობის არჩევა. დაფუძნეს საგვარეულო კავშირი და არჩეულ იქნა საგვარეულო კავშირი მუნიციპალიტეტის მასშტაბით საგვარეულო კავშირის გამგეობა თუამედი კაცის შემადგენლობით. ახლა ჩემი ინიციატივით ამ გამგეობაში შეყვანილი იქნა ლადო ყოჩოძე კვარაცხელია, ჩვენი გვარის ერთ-ერთი წარმომადგენელი, დაუსრევდა, დაუსრა ფაზე ბევრიაში 18 პირობდება შეყვანილი, მაგრამ დაუსრევდა შეყვანილი იქნა ყოჩო კვარაცხელია, ცნობილი ავტორი, ცნობილი სიმღერისა წალენჯიხის შესახებ. ამის შემდეგ რაღაცნაირად გამგეობის წევრებმა გამოთქვეს სურვილი, რომ საგვარეულო კავშირის თავმჯდომარე ყოფილიყავი მე და უნებრივი ახლეს მეც დავთანხმდი და მიიღო გამგეობამ გადაწყვეტილება საქართველოს საგვარეულო კავშირის თავმჯდომარედ ჩემი არჩევის შესახებ. პირველ შეხვედრაზე მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყველა კვარაცხელია, ვინ წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ცხოვრობს, არის ამ საგვარეულო კავშირის წევრი. არც განცხადების დაწერა უნდა, ავტომატურად არის ეს მიიღეთ. დანარჩენი ახლა ორგანიზაციული საკითხები და აი ჩვენ მიზნები რომ განვახორციელოთ, ამისთვის არის ფინანსების მოგროვება საჭირო, იქ ბანკში ანგარიში იქნება გასახსნელი და აი რაღაც შემოსავალს რომ მიიღებთ, უნებრივია იქიდან ჩვენი მიზნების განხორციელება იქიდან დაიწყება და რაც ფინანსებზე არ არის დამოკიდებული, ისიც დაიგეგმება ბუნებრივი ამ ასეთი შეხვედრები და ჯერჯერობით ორგანიზაციულ საკითხების მოგვარებაზე ვართ გაჩერებული და თანდათან გამოჩნდება ეს პროცესი. მიზანი არის ჰუმანიტარული კეთილი საქმეების კეთება გვარში და რამართო გვარ სხვა გვარის წარმომადგენლებთან ერთად. მიმდინარე წლის 4 სექტემბერს გამგეობის, კულტურის, განათლების, ძეგლთაგანცვის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის განათლების განყოფილებამ ქალაქის კინოთეატრის დარბაზში ჩაატარა ლიტერატურული კლუბის საიუბილეო საღამო, სახელწოდებით ლექსი სჭირს უბრალოდ. აღნიშნული საღამო 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა. წაკითხული იქნა ცნობილი პოეტების ლექსები, ასევე გამგეობის, კულტურის, განათლების განყოფილების წარმომადგენლებმა დარბაზში დამსწრე საზოგადოება შეახსენეს მათი განყოფილების მიერ გასულ წლებში ჩაატარებული ღონისძიებები. ამას დასასრულს კი ლიტერატურული კლუბის საპატიო წევრად აირჩიეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის დამსახურებული ღვაწლმოსილი პედაგოგი, ლიტერატორი, 92 წლის ქალბატონი ვარვარა ვარო ყამჩევა. მხცოვანს ლიტერატურულ კლუბში გაწევრიანება მიულოცეს მისმა კოლეგებმა და ყოფილმა მოსწავლეებმა, ასევე სცენაზე გამომსვლელებმა, ისაუბრეს ვარო ყალიჩევას პედაგოგიურ მოღვაწეობაზე. 92 წლის ქალბატონმა ღონისძიების ორგანიზატორებს მისი ღვაწლის დაფასებისა და ლიტერატურულ კლუბში გაწევრიანებისათვის მადლობა გადაუხადა, ასევე დააგემოვნა სპეციალურად ამ დღისთვის გამომცხვარი ტორტი. მე მახსოვს პირველი სკოლა და გულანთებული ვარო მასწავლებელი. მასწავლებელი, რომელიც ჩემი გადასახედიდან არასოდეს ხელავდა. როცა მე თვითონ გავხდი მასწავლებელი, მივხვდი რამდენს ხელავდა თურმე მასწავლებელი. მე მინდა ყველა სიტყვა, რომელიც ჩემს ბაგეთთან ითქვა, ვიტყოდი დაიღვარა კიდევაც, რომელიც ყველა ხერხი, რომელიც მე გამოვიყენე ჩემს ბავშვებთან, ჩემს მოსწავლეებთან ურთიერთობაში, გარკვეულწილად ჩემი ვარო მასწავლებლის დამსახურება. მას დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და უნებ სიხარულს ვუსურებ. გაიხარებ თქვენ და ჩემმა ვარო მასწავლებელმა დიდხანს სიცოცხლეს. გევანდელმა ამბავმა დიდი სიხარული გამოიწვია ჩემში. ეს იმიტომ, რომ დიდი ხანია წალენჯიხაში პედაგოგზე დაფასება არ გამეგონია,
ქალბატონი ლუარაკ არაცხელი არ შეგდები. ეს არის რაღაცა დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ ხვალდა ზეგ მეც ქალბატონი მაროს რძაზე ვარ და ასე ყველა ბევრი ჩემს თავის ხანდაზული და მათი იციან რომ უკვე ვიღაცა დააფასეს მან შრომას რაიონში მაინც. სიბერე რომ ახლოვდება, ბუნი გადასხვავდება, რატო მოდის ასე ჩქარო, რატომ არ აგვიაცება? ჩემო ქალბატონო, გილოცავ ამ ღირსეს ამ სასწაულ, რომელიც მიზნულია თქვენ. ეს არის დიდი სიხარული, კიდევ ბევრხანს გეცოცხლოს, კიდევ ბევრხანს ყოფილიყავით ბედნიერად და ჯანმრთელად. მე ამ წუთში დაგიწერეთ ორიადე კომპლეტე ლექსი. ჩემო ბარო, ასწავლების დასწავლია, ექიმი და ინჟინერი, გლეხი, მუშა, ტრაქტორისტი, პროფესორი, მეცნიერი, თქვენი საქმის კარგი მწოდნე, მონდომების სიყვარული, კიდევ დიდხანს ჩემო ბარო, გაიხარე მთელი გული. დიდ მადლობას მოახსენებ დამსრე საზოგადოებას ჩემი ასეთი შეფასებისათვის. იცოცხლეთ, იბედნიერეთ, მამა, სანამ ზედაფარა აღებს სატანას. თქვენი სიცოცხლე სიხარულში ბედნიერებასა და სიმსივანში გადაიარეთ. იყავით მხნე, ჯანმრთელად. Ну а мы рад, мы рад. Сайт информации, как вообще, объективы, доступны для анализа.